Sotahnistii, sa coordinația sa apcios chlomada sruldam, taurobis administrația și ahlaki sa apcios eurobis briefing ghid, ca vara sa spirda pirater și ftaut. Mogesal mebit, megobrebom. Ძალიან მოხარული ვარ, მოგახსენოთ, რომ წარმატებით დასრულდა ერთიანი ეროვნული გამოცდები, სამაგისტრო გამოცდები და მასწავლებლობის მსურველთა გამოცდები. Ეს გამოცდები ორგანიზებული იყო უმაღლეს დონეზე, სამედიცინო პროტოკოლი იყო ზედმიწევნით დაცული და ჩვენმა სამინისტრომ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ გამოცდები ყოფილიყო სრულყოფილ აკადემიურ და უსაფრთხო გარემოში. Ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ამ გამოცდების დროს მაქსიმალურად იყო დაცული ყველა აბიტურიენტის ინტერესი, როგორც თქვენ მოგეხსენებათ, ეროვნული გამოცდების დროს მოხდა უპრეცედენტო რამ, კერძოდ ჩვენ ჩავატარეთ გამოცდა ერთ-ერთ საავადმყოფოში, სადაც იმყოფებოდა COVID ვირუსის მქონე აბიტურიენტი და რასაკვირველია ეს გამოცდაც წარმატებით დასრულდა და პროცესმა წარმატებით ჩაიარა. Მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ყველა ადამიანს, ყველა უწყებას, რომელიც ჩართული იყო ამ გამოცდების ორგანიზებაში. Როგორც მოგეხსენებათ, აბიტურიენტების ქულების გამოქვეყნება უკვე დაიწყო და მე კიდევ ერთხელ მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ყველა მათგანს წარმატება ვუსურვო. Ასევე მინდა გავაკეთო მნიშვნელოვანი განცხადება, რომ დღევანდელი ეპიდსიტუაციიდან გამომდინარე, რაც შეეხება სექტემბერში სწავლის დაწყებას, სკოლებში სწავლა საკლასო ოთახებში დაიწყება 15 სექტემბერს ჩვეულ რეჟიმში, ასევე უნივერსიტეტებში, აუდიტორიებში და სკოლებში საკლასო ოთახებში დაიწყება სასწავლო წელი. Რასაკვირველია, ჩვენ მზად ვართ ყველა სცენარისთვის, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ დღევანდელი მონაცემებიდან გამომდინარე ჩვენ განვაახლებთ სასწავლო პროცესს, ანუ სასწავლო წელი დაიწყება ჩვეულ რეჟიმში, საკლასო ოთახებში და აუდიტორიებში, მაგრამ ასევე ჩვენ მზად ვართ ყველანაირი სცენარისთვის და რასაკვირველია, საგანმანათლებლო სისტემა მოერგება იმ ეპიდსიტუაციას, რომელიც იმ დროს იქნება აქტუალური. Დიდი მადლობა. მოგესალმებით. Მე ორივე სიტყვით გავაგრძელებ ბატონ მიხეილის მიერ მოწოდებულ ინფორმაციას და განცხადებას. Მართლაც ძალიან კარგი იყო, რომ მოგესენებათ, ეროვნული გამოცდები პანდემიის პერიოდში იყო ყველაზე დიდი თავშეყრა ერთიანად ახალგაზრდობის. დაახლოებით იცით 50,000-მდე აბიტურიენტმა და ასევე მაგისტრანტმა და კიდევ სხვა კატეგორიის აბიტურიენტმა ჩააბარეს გამოცდები და ძალიან კარგი პარტნიორობა იყო განათლების და ჯანდაცვის სექტორების და ასევე თვითონ ჩვენი ცენტრის, დაავადებათა კონტროლის ცენტრის. შექმნილი იყო გამოცდებამდე კარგახნით ადრე სამუშაო ჯგუფი ჩვენთან, რომელმაც განათლების გამოცდების ეროვნულ ცენტრთან ერთად გაწერა დეტალურად ყველა ეპიდსაწინააღმდეგო ღონისძიება, თუ მშვიდ ვითარებაში როგორ უნდა ჩატარებულიყო ეროვნული გამოცდები, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად დაგვეზღვია ეპიდსიტუაციის გაუარესება. Და პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ჩვენც ეს გამოცდა კარგად ჩავაბარეთ ერთობლივად გამოცდების ეროვნულმა ცენტრმა, განათლების სამინისტრომ და ჯანდაცვის სექტორმა. Კერძოდ, მოიხსენებათ, რომ ამ გამოცდებზე ჩვენ ყავდა ორი ინფიცირების შემთხვევა იყო. აბიტურიენტის ერთს ჰქონდა კონტაქტი იმ 10 ადამიანთან, ვისთანაც ერთად აბარებდა, მაგრამ ჩვენ დროულად მოახერხეთ კონტაქტების იზოლირება, მათი каранტინში გადაყვანა. Თვითონ ამ აბიტურიენტს ყველანაირად შეუწყეთ ხელი, რომ მას არ დაეკარგა
წელიწადი და მოგეხსენებათ გამოცდა ჩატარდა თვითონ სავანტყოფოს პირობებში და დარწმუნებული ვარ რომ ეს ჯერ არ ვიცით შედეგები მაგრამ წარმატებული იქნება და უსურვებ მას მართლაც გულით წარმატებას ამ აბიტურიენტს ასევე ყველა კონტაქტირებული მასთან იყო იზოლირებული каранტინში და საკარანტინო სივრციდან წინასწარი ტესტირების შემდეგ გადაყვავდა გამოცდებზე და ეს პერიოდით საკმაოდ კარგად გავიარეთ. ასევე იყო მეორე შემთხვევა ინფიცირებულის, რომელსაც კონტაქტები არ ჰქონია და ის იქაც გამოცდა წარმატებით იქნა სავანტყოფო სივრცეში ჩატარებული. გარდა ამისა ჩვენ ყველა каранტინში მყოფი როგორც მოგახსენეთ გაყვავდა გამოცდებზე წინასწარი ტესტირების საფუძველზე და გამოცდის წინ თითოეულ მათგანს უტარდებოდა ტესტირება. ასევე ტესტირება უტარდებოდა თუ ვინმე სიცხე დაუდასტურდებოდა და ესეთი ცოტა იყო გამოცდების წინ. ამავე დროს იცით რომ აზერბაიჯანულ ენოვანი აბიტურიენტები, ვისაც საქართველოში განათლება ჰქონდა მიღებული და ცხოვრობდნენ აზერბაიჯანში, ისინი იქნენ ორგანიზებულად შემოყვანილი და მათაც ტესტირების საფუძველზე ჩაუტარდათ გამოცდები. რომ შევაჯამოთ ამ თვალსაზრისით, ეს პირველი ასეთი შემთხვევა იყო ჩვენი. ჩვენ თვითონაც გავდიოდით გარკვეულად და გამოცდილებას ვიღებდით, რომ პანდემიის პერიოდში როგორ ჩატარებული იყო ერთიანი ეროვნული გამოცდები და მინდა გითხრათ, რომ წარმატებით ჩავაბარეთ ჩვენ თვითონაც ეს გამოცდა და არ ქონია ინფექციის გავრცელება და ეპიდსიტუაცია ქვეყანაში ამ დიდი თავშეყრის გამო არ გაუარესებულა. რასაც ახლა რაც ეხება დღევანდელ ეპიდსიტუაციას ქვეყანაში, გლობალურად ეპიდსიტუაცია კვლავ დაძაბული რჩება. მოგეხსენებათ, რომ მთლიანად მთელ მსოფლიოში ინფიცირებულთა რაოდენობამ გადააჭარბა 18 მილიონს და თითქმის 19-ს მიაღწია, 18.7 მილიონია. დღეს ახალი შემთხვევა დილისთვის იყო 254.000 მთელ მსოფლიოში. ერთადერთი პოზიტიური ტენდენცია გახლავთ, რომ სიკვდილიანობის პროცენტი იკლებს. თუ ეს მარტ-აპრილში იყო სადღაც 7%-ამდე ასული, ახლა არის 3.7%. და ასევე იმატებს გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა 64%. დაძაბული რჩება რეგიონში სიტუაცია ჩვენთან, ჩვენს ირგვლივ მოსაზღვრე ყველა ქვეყანაში და ასევე მნიშვნელოვანია, რომ საკმაოდ იძაბება სიტუაცია ცენტრალურ აზიაში, კერძოდ ყაზახეთში, ყირგიზეთში, უზბეკეთში და ცენტრალური აზიის ამ ქვეყნებში. ჩვენთან დღევანდელი რიცხვით დადასტურებულია 1.117 შემთხვევა. ახალი გვაქვს დილისთვის 9 საათისთვის იყო 15 შემთხვევა. 4 შემთხვევა უკავშირდებოდა გაჩიანის კლასტერს. 3 შემთხვევა გახლავთ იმპორტირებული, მათ შორის 1 სატვირთო ავტომობილის მძღოლი, 1 გახლავთ დაინფიცირებული სამედიცინო პერსონალი ერთ-ერთი კლინიკიდან, 4 დადასტურებული შემთხვევის კონტაქტი და 3 შემთხვევაზე მიმდინარეობს ჩაღრმავებული ეპიდკვლევა. ქვეყანაში ინტენსიურად ტარდება ტესტირებები. ივლისის საშუალო მაჩვენებელი ჰქონდა 3.855 ტესტი დღიურად, ხოლო ბოლო ორი კვირის განმავლობაში იცილდებოდა 4.500. აგვისტოში გვაქვს დღეს ამ 5 დღის განმავლობაში საშუალო 3.556 ტესტი და ამას ემატება, და ეს არის PCR ტესტებზე საუბარი, და ამას ემატება ქვეყანაში ჩატარებული კიდევ 162.000 სწრაფი ტესტი. სულ ქვეყანაში დღეისთვის ჩატარებულია 264.000 PCR ტესტირება და საშუალო მაჩვენებლით 1 მილიონ მოსახლეზე საქართველო საკმაოდ დამაჯერებლად გამოვიყურებით ტესტირების თვალსაზრისით. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ბოლო კვირის განმავლობაში აქტივობები, რომელსაც ბაზრობებზე ვახორციელებდით. მოგესწრებათ, ჩვენ დავასრულეთ ლილოს ბაზრობის ტესტირება, 4.731 ადამიანი იქნა ტესტირებული, ყველა ვინც ამ ეტაპზე მუშაობდნენ, იმიტომ ზოგიერთებმა დაკეტეს თავიანთი სავაჭრო მაღაზიები და ფარდულები და 4.731 დასაქმებული ადამიანი იქნა გამოკვლეული ლილოს ბაზრობაზე. აქედან რაც დაიწყეთ სკრინინგი, მას შემდეგ 6 ადამიანი ინფიცირებული იქნა გამოვლენილი პირველ ეტაპზე, პირველ ორ დღეში. შემდეგ უკვე აღარ ჰქონია ინფიცირების შემთხვევები და ამ 6-თან
adre contactirebuli, anu Lilostan, kvetavisats konda, sul aris tsameti adamiani. Adre, ez iqo erti ojakhuri shemtkhova, mogekhsenebat, romelis ukavshirdeba, soret me-16 gardatsvlil amantqobs, da ik konda soret am ojakhur clusters konda kavshiri aseve Lilos bazrobastan. Amis garda chven randomulat, anu shemtkhovit sherchevis printsipit testireba chavataret. Or dit bazrobaze, es aris Dinamos bazroba da Eliovas bazroba, sadac 500-500 adamiani ikna dagegmili gamokuleva 500-500 adamianis shemtkhoviti sherchevis printsipit sherchevuli da ikidan gamopasukheba sakmaot karki konda, kerzot Dinamos bazrobaze 500-dan 497 gamoviquliet da artserti ariqo dadebiti shemtkhova. Holo, Eliovas bazrobaze, gamoviquliet 426, 87% konda gamopasukheba, anu dagegmilis, da ak pirveli ori dghis shedegebi iqo aseve uarqopiti, mesame dghis shedegebi, anu gushindeli shedegebi ikneba dghes da didi imedi gvaqs rom es bazrobats am tvalsazrisit ikneba epit ketil saimedo. Ai da ahloibit, rats mindoda, epit situația asta, dacă am șirevit metcu, am zata orge pasuhot, ket hebs. Picra opt, da, gegma opt, ehla, ehla, ce am mușa opt, seriozul gegmaze, esaris, grețo de vuli, jandatsui sistemis, zat hopnis, gegma, მეორე მესამე და შემდგომით ალღებისთვის ასევე ძახით, ანუ ძირითადად შემოდგომის და იქ გათვალისწინებულია ძალიან ბევრი ნიუანსი, იქ არის როგორც ეპიდზე დამხედულობა, ტესტირება, ჰოსპიტალების მზადყოფნა, პირველად ჯანდაცვის მზადყოფნა, კვლევები და ასე და ასე შემდეგ და იქ მუშაობს სწორედ ამ საკითხზე, რომ ეს რადგან ბაზრობები გახლავთ საკმაოდ დიდი თავშეყრის ადგილები, სადაც მობილობა სერიოზულად იზრდება მოსახლეობის, რომ გარკვეული ამ ტიპის არა სრული, არამედ გარკვეული რანდომული კვლევები ჩავატაროთ. Ეხლა ამზადებით დიდი კვლევისთვის, სეროპრევალენტობის კვლევისთვის ქვეყანაში, რომელიც ალბათ სადღაც 10 დღეში დაიწყება, რომელმაც უნდა მოგვცეს ასევე ინფორმაცია ქვეყანაში დაახლოებით რამდენმა ადამიანმა გადაიტანა და რა არის დაახლოებით ინფექციის გავრცელების მაჩვენებელი. Ну, სკოლები მოგახსენათ ბატონმა მიხეილმა, რომ დღევანდელი ეპიდ სიტუაციიდან გამომდინარე სწავლის დაწყებას ეხლა არავითარი საშიშროება არ ემუქრება, ამიტომ შესაძლებელია 15 სექტემბერს, მაგრამ ნუ მანამდე კიდე თვე ნახევარია, ხო? დაახლოებით ერთი თვე. Ამიტომ ეს დამოკიდებული იქნება, რა თქმა უნდა, ეპიდ სიტუაციაზე. Მე ხას უსვავ, დღეს რაც ეპიდ სიტუაცია გვაქვს, ყოველდღიურად 3, 5, 10, 15 შემთხვევა, ეს არ არის პრობლემა სწავლის დაწყების. Და სწავლის დაწყებისას, რა თქმა უნდა, ესიც იქნება ყველაზე ერთ-ერთი დიდი მობილობის გაზრდა ქვეყანაში, როდესაც ათასობით ბავშვი სკოლაში და სტუდენტი დაიწყებს სწავლას და რა თქმა უნდა, ის ვერ იქნება იმ ტრადიციულ ყოველთვის სტილში, ანუ თუ იჯდა 20 ადამიანი, ვერ დაჯდება 20 ადამიანი ერთ ოთახში, ამაზე ვმუშაობთ და იქნება შესაბამისი სტანდარტი, როგორ უნდა დასხდნენ ბავშვები, თქვათ, სკოლებში, როგორ უნდა დასხდნენ ბავშვები, აბიტურა, უკაცრავად სტუდენტები აუდიტორიებში, როგორი უნდა იყოს, თქვათ, იქ ეპიდ საწინააღმდეგო ღონისძიებები, აუცილებლად ხელების ხშირი დამუშავება, პირბადეების ხმარება, ძირითადად, თქვათ, როცა დერეფნებში, შესვენებებზე, ან მოგესალმებათ, ახლა ცირეწლოვან ბავშვებში პირბადე არ არის რეკომენდირებული, ამიტომ ამაზეც მივცემთ რეკომენდაციებს. Მუშავდება ეს სტანდარტები როგორც სკოლებთან, ისე უმაღლეს სასწავლებლებთან დაკავშირებით და დარწმუნებული ვარ, აქაც შესაბამისი ეპიდ საწინააღმდეგო ღონისძიებების დაცვით და დარწმუნებული ვარ, რომ დამყოლობა როგორც სკოლებში, ისე უმაღლეს სასწავლებლებში კარგი იქნება და ჩვენ ერთობლივად შევძლებთ, რომ ეპიდ სიტუაცია ამით არ გავაუარესოთ ქვეყანაში. Თუმცა, რა თქმა უნდა, რისკი, როცა ასეთი დიდი მობილობის ზრდა არის, შესაძლებელია. ამიტომ სწორედ უნდა დაიგეგმოს ყველაფერი, რომ ეპიდ სიტუაცია არ გავაუარესდეს. Thank you.
Xono ekhla mesmes tkveni kitkva 3-dan 15-amde tu 5-dan tu 7-dan ratsina kuirashi mogesenebat ertnishna tsifrebi konda im ertnishna tsifridan ornishna tsifrze zrdat 15-amde es ar aris kide ertkhel khas usvalt 15 20 25 30 es ar aris shemtkhovebis is raodenoba romelis tvkat ar iqos martvadi da romelis ragats gansakutrebul an panikis sapudzvels izleodes an kide gansakutrebit ghonizdzebebis gamkatsrebis ღონისძიებები ერთადერთი და კიდევ სარგებლობ თქვენი ეთერით და მოწოდება მინდა გავაკეთო რომ მიუხედავად 3 იქნება 5 იქნება ან 0 იქნება თქვათ ის ღონისძიებები რასაც რეკომენდაცია ჯანდაც სექტორი იძლევა ის უნდა ყოველთვის გავატაროთ იმიტომ რომ კორონავირუსი არ სადარ გამქრალა ის ჩვენს გვერდით არის და ცირკულირებს თუმცა არ ცირკულირებს ისეთი ინტენსივობით როგორც თქვათ ჩვენს მეზობელ ქვეყნებში ევროპის მთელ რიგ ქვეყნებში ის ცირკულირებს ქვეყანაში ამიტომ ჩვენ დიდი ხნის განმავლობაში დაგვჭირდება თანაცხოვრება კორონავირუსთან ერთად და ეს 15 იქნება 10 თუ 25 ეს არ წარმოადგენს საშიშროებას ხას უსვამ ეს მართვადია მაგრამ ამიტომ არის საჭირო რომ ვატაროთ პირბადე ამიტომ არის საჭირო დისტანცია დავიცვათ ამიტომ არის საჭირო რომ მეუბნებიან ახლა რომ დიდი ქორწილები ისევ მივეჩვიეთ ქართველები დიდი ქორწილების გადახდას და არ შეიძლება ბატონებო ეს არ შეიძლება ხას უსვამ იმიტომ რომ დიდი ეს თავშეყრის ადგილები განსაკუთრებით ღმერთმა ბევრი ადამიანი დაქორწინდეს ქვეყანაში და ბევრი ადამიანი გაბედნიერდეს მაგრამ პანდემიის პერიოდში თავი შევიკავოთ ამ დიდი თავშეყრებისგან რამე თუ ეს არის საფუძველი ყოველთვის მომატებული რისკის არა ეს არის ჯანდაცვის სისტემის თუმცა ცალკე ჯგუფია პარლამენტთან სადაც დაავადებათა კონტროლის ცენტრი არის ამ ჯგუფის წევრი სადაც მიმდინარეობს მუშაობა არჩევნების დროს სწორედ ყველა იმ პრევენციული ღონისძიების გატარებასთან დაკავშირებით რომ არჩევნებმა რომელიც ასევე ძალიან დიდი მობილობის ზრდის ერთ-ერთი საფუძველი იქნება ქვეყანაში არ მოგწეს გაუარესება მარტო არჩევნები არა წინა საარჩევნო პერიოდის მოგესწრებათ როდესაც დაიწყო რა თქმა უნდა არსებობს მაგრამ სანამ შეჯერებული არ იქნება მე ვერ გავამჟღავნებ გამარჯობა მეგობრებო. ესე იგი, დავიწყებ მცირე ინფორმაციით, აქტუალური საკითხი არის ყოველთვის ფრენები, რა საკვირველია. თქვენ უკვე იცით, რომ ჩვენ აგვისტოს თვეში რეგულარული ფრენები ნაწილობრივ გავხსენით, დაფრინავს ლუფთანზა, მიუნხენის რეისები სრულდება. Air France პირველი რეისი 9 აგვისტოს ჩამოფრინდება, 8 აგვისტოს გამოფრინდება შარდეგოლის აეროპორტიდან პარიზიდან და ხვალ სრულდება, უბრალოდ დღეს გამოფრინდება და ხვალ ჩვენთან იქნება პირველი რეისი Air Baltic-ის რიგა, თბილისი, რიგა. გარდა ამისა, Air Zena ასრულებს კომერციულ ჩარტერებს, 16-ამდე კომერციული ჩარტერი არის დაგეგმილი თვის განმავლობაში. აი სულ ახლა ხან მაგალითად პარიზის რეისი ჩამოფრინდა და გარდა ამისა ჩვენ ვაგრძელებთ მოლაპარაკებას სხვა კომპანიებთან უკვე არა მარტო აგვისტოზე, არამედ სექტემბრის თვეზე და ეტაპობრივად გავხსნით სხვა შესაძლო ფრენებსაც, ოღონდ რა თქმა უნდა პირველ რიგში ეპიდემიოლოგიური ვითარების გათვალისწინებით. ეპიდემიოლოგიური ვითარებაზე თქვენ გესაუბრათ ბატონი ამირანი და არ არის მთლად ერთმნიშვნელოვანი სიტუაცია, სულ მუდმივად უნდა ვიყოთ, ასე ვთქვათ, ყურადღებით, დაკვირვებით, რომ ეს ვითარება კვლავაც ისევ ეფექტურად მართვადი იყოს. თუმცა მე როგორც ეკონომიკის მინისტრი არ შემიძლია სიხარულით არ აღვნიშნო, რომ ქუჩებში გამოჩნდა უკვე პირველი უცხოელი ტურისტები და მაგალითად ის რეისები, რაც ჩამოფრინდა ახლა პარიზიდან, რაც ჩამოფრინდა მიუნხენიდან, რასაც ასევე ველოდებით ევროპიდან, აქ შეგვიძლია ვთქვათ, რომ უდიდესი უმრავლესობა, 3/4 მგზავრი არის უცხოელი ტურისტები, საერთაშორისო ვიზიტორები. აქედან გამომდინარე, ქუჩებში უკვე შევძლებთ კვლავ მონატრებული უცხოელი ტურისტები დავინახოთ.
ეს ძალიან მნიშვნელოვანი სტატისტიკა არის. Რა თქმა უნდა, ჩვენი მოქალაქეებიც მოფრინავენ და სარგებლობენ ამ რეისებით, მაგრამ ძირითადად მაინც ვიზიტორები, ვისაც სურს ესტუმროთ საქართველოს, იმიტომ რომ საქართველო მათ შორის ყველა ჩვენ სხვა მიმზიდველობასთან ერთად არის უსაფრთხო ქვეყანა. Ეს ერთი. Მეორე, უკვე შეიძლება ვთქვათ, რომ წარმატებით ამოქმედდა ბიზნეს ვიზიტორების პლატფორმა. თქვენ იცით, რომ უკვე თითქმის ერთი თვეა ჯერ გაიტესტა, შემდეგ ესე იგი უკვე სრულფასოვნად ამოქმედდა და ეხლა გვაქვს უკვე საკმაოდ შთამბეჭდავი სტატისტიკა. 2700-მდე განაცხადი არის სხვადასხვა ქვეყნებიდან და ეს არის როგორც რეგიონის ქვეყნები, ასევე ძალიან ბევრი ევროპული ქვეყანა, საიდანაც ბიზნეს ვიზიტორს უნდა მოკლევადიანი ბიზნეს ვიზიტით ჩამოსვლა და თქვენ იცით, რომ ამ შემთხვევაში მათ აქვთ უფლება, რომ каранტინის გარეშე თავისი ხარჯი ჩაიტარონ გარკვეული პერიოდულობით PCR ტესტები. ეს ჩვენთვის არის უსაფრთხო და გარდა ამისა ეს გვაძლევს საშუალებას, რომ არ შენელდეს ბიზნეს პროცესი, არ შენელდეს ინვესტორებთან ურთიერთობა. მაგალითად, გუშინაც საქართველოს სტუმრობდა ძალიან მნიშვნელოვანი ინვესტორი შვეიცარიიდან, ცნობილი გლობალური კომპანია შტადლერის დამფუძნებელი, რომელსაც ჩვენ მასპინძლობდით სამინისტროში და საუბარი იყო საქართველოში ვაგონების წარმოების გადმოტანაზე და ამოქმედებაზე. აი ეს როგორც ერთ-ერთი მაგალითი, რომ ეს ბიზნეს ვიზიტორების პლატფორმა საკმაოდ აქტიურად მოქმედებაში არის. ასევე ჩვენ დავაანონსეთ და სულ რამოდენიმე დღეში უკვე სრულფასოვანი პრეზენტაცია გვექნება და ამაზე მარიამიც ისაუბრებს გრივიშვილი. ეს არის ახალი პლატფორმა, რომლის საშუალებითაც გრძელვადიანი ვიზიტორები, უცხოელები, ვისაც აქვს სურვილი, რომ დისტანციურად იმუშაოს საქართველოდან, ასევე შეძლებენ ჩვენ ქვეყანაში ჩამოსვლას და ძალიან მაღალი ინტერესია მათ შორის სხვადასხვა საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციიდან და მათ დასაქმებულთაგან, ვინც დისტანციურ რეჟიმზე გადავიდა მუშაობის, რომ სწორედ საქართველო იყოს ის ადგილი, საიდანაც ისინი შეძლებენ თავის კორპორაციებში მუშაობას, მაგრამ იცხოვრებენ ჩვენთან. ეს არის ამ წუთისთვის რა ვითარებაც არის. მესმის, რომ არის სხვადასხვა შეკითხვები, როდის იქნება დაბალბიუჯეტიანი ფრენები შესაძლებელი, მაგრამ ყველას უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ ძალიან დაბალანსებული გადაწყვეტილებები უნდა მივიღოთ, მით უფრო მეორე ტალღის მოლოდინში. და კიდევ ერთ ინფორმაციას დავამატებ, შეიძლება თქვენ კითხვებსაც ასე თქვა წინ გაუსწრებ. ეს შეეხება ისევ და ისევ გერმანიაში დასაქმებულ სტუდენტებს. თქვენ იცით, რომ როგორც კი შემოვიდა ჩვენთან ესეთი საკითხი მთავრობაში, რომ ქართველი სტუდენტები სხვადასხვა ორგანიზაციის მეშვეობით არიან მოკლეხნით დასაქმებულები გერმანიაში და აქვს სამუშაო მოწვევა იმისთვის, რომ რამოდენიმე თვე იქ იმუშაონ და შემდეგ ბრუნდებიან და ჩვენ უმაღლეს სასწავლებლებში განაგრძობენ მუშაობას, ჩვენ მათთვის დავაორგანიზეთ საგარეო საქმეთა სამინისტროსთან და ახალგაზრდულ საქმეთა დეპარტამენტთან ერთად ეგრეთ წოდებული სოციალური რეისი. ეხლა ჩვენ რასაც უყურებთ და რა ინფორმაციასაც გვაწვდის ახალგაზრდობის დეპარტამენტი, კიდევ არის ჯგუფი მსურველების იგივენაირი დადასტურებით, ვისაც ხელში უჭირავს ეს სამუშაო მოწვევები გერმანიიდან და ჩვენ მუშაობთ იმაზე, რომ შემდგომი რეისიც უახლოეს პერიოდში დავაორგანიზოთ. დავეხმაროთ სტუდენტებს, რომ შედარებით შეღავათიან ფასად, სუბსიდირებულ ფასად გაემგზავრონ და შეძლონ იმ თავისი უფლებით სარგებლობა, რასაც ნიშნავს მოკლევადიანი დასაქმება გერმანიაში. ხო, მე დიპლომატიურ პასუხს გაქცემთ ახლა. ესე იგი, რეისების დადასტურება ხდება ერთადერთ უწყებაში. ეს არის სამოქალაქო ავიაციის დეპარტამენტი, რომელიც შედის ჩვენი სამინისტროს სისტემაში. შესაბამისად, დადასტურება რო ყოფილიყო, იქნებოდა ამ უწყების მიერ გაცემული დოკუმენტი და ჩვენ მსგავსი დადასტურება არ გაგვიცია. თუმცა, რა თქმა უნდა, დიალოგი მუდმივად მიმდინარეობს არა მარტო ეგეოსის ავიახაზებთან, არამედ სხვა ავიაკომპანიებთან, რომელიც ადრე თუ გვიან ურთიერთშეთანხმებით სრულდება, როგორც იყო Air Baltic-ის შემთხვევაში და როგორც იყო იგივე Air France-ის შემთხვევაში, Lufthansa-ს შემთხვევაში და სხვა კომპანიების შემთხვევაში. აქედან გამომდინარე, დადასტურება რასაკვირველი არ ყოფილა, მაგრამ
Cătili neba, ce nu credeau, roșev tactet, carcou, raude, neba, prenebze, carcou, perioadă, ce ești, leba, aripos, augusto, ce leba, o septembrie, ce n-am azi mușeaut, este procesul imim din areu. S-a cădat la mine, gau martlebelia, zgavsi, sahis, bralde, bebi, mitu pro diplomatizgan, egrat ce mi-l iau tcoada, garda mi s-a, ratko, unde gves, mis, rom, coela, coela, na, mat, diplomatiul corpusit, stilops, maximal urat, დაიცვას საკუთარი ქვეყნის ავიაკომპანიების ინტერესები. ესეც არის ზოგადად, მაგრამ აქ არის იმ შემთხვევა, როდესაც ბიზნეს ინტერესი უნდა იყოს დაბალანსებული ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ეპიდემიოლოგიურ ინტერესებთან. აი, აქედან გამომდინარე ვიღებთ საბოლოო გადაწყვეტილებას. Მე არ მომისმენია მისი გამოსვლისთვის, მე შორს ვარ იმ აზრისგან, რომ ამ რანგის დიპლომატი დაუშვათ, ალბათ შეცდომაში იყო შეყვანილი ავიაკომპანიიდან. Mă მოგახსენებთ, să ne întorc, ჩვენ დღეს ფრენები გვაქვს, გაცილებით უფრო მეტი მიმართულებით, უბრალოდ ზოგან გვაქვს ჩვენ რეგულარული და ზოგ მიმართულებით გვაქვს, ასევე საკმაოდ რეგულარული ჩარტერები, აირზენა დაფრინავს ვენის და ამსტერდამის მიმართულებით, პერიოდულად სრულდება რეისები იგივე უკრაინის მიმართულებით, სხვა ქვეყნების მიმართულებით, უბრალოდ რაც შეეხება რეგულარულ ფრენებს, რომელიც ერთხელ და სამუდამოდ დადგენილი გრაფიკით არის, რომელშიც ჩვენ კორექტირება არ შეგვაქვს, ეს არის მართლაც იმ ხუთი მიმართულებით, რაც დღეს არის. Მაგრამ ეს პროცესი გრძელდება, თვითონ ევროკავშირის აგრძელებს, ამ პროცესი არის მუდმივად გადახედვის საგანი. კეთილი. მოგესალმებით. Პირველ რიგში განვაგრძობ იმ პოზიტიური მესიჯის გავრცელებას, რაც უკვე მოგახსენათ ეკონომიკის მინისტრმა. Ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ჩვენი ქვეყნის ავიაციო და ტურიზმის ინდუსტრიაში ბრუნდებიან ჩვენი პარტნიორი, საერთაშორისო ავიაკომპანიები რეგულარული რეისების ოპერირებით. Ალბათ განსაკუთრებით გამოსაყოფია ის პოზიტიური მესიჯი, რაც გულისხმობს იმას, რომ გუშინ შესრულდა პარიზის რეისი, ბორტზე იმყოფებოდა 188 ადამიანი, საიდანაც აბსოლუტური უმრავლესობა რეალურად იყვნენ ტურისტები, რომლებმაც ბუნებრივია კარანტინის გარეშე დატოვეს აეროპორტი და ახლა უკვე მოგზაურობენ ჩვენს ძალიან ლამაზ ქვეყანაში. Იგივე პრინციპი გავრცელდა მიუნხენის რეისეც. მოგეხსენებათ, რომ ხუთ ქვეყანასთან საქართველოს ნაცვალგების პრინციპით აქვს გახსნილი ურთიერთმიმოსვლა, რის ფარგლებშიც მათ შორის მიუნხენის რეისით ჩამოსული აბსოლუტური უმრავლესობა მგზავრებისგან არის ტურისტი. ჭარბობს მათ შორის მიუნხენის რეისით გერმანიის მოქალაქეები, ხოლო რაც შეეხება პარიზის რეისზე საფრანგეთის მოქალაქეები. Ჩვენ ასევე მოხარულები ვართ, რომ ისიც გაცნობოთ, რომ ამ რეისებს ჩამოყვნენ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები, რომლებსაც ასევე აქვთ ორმაგი მოქალაქეობა, გრძელვადიანი ბინადრობის უფლება ამ აღნიშნული ორი ქვეყნის, რომლებიც ასევე ჩვენ ქვეყანაში შემოვიდნენ კარანტინის გარეშე. Რაც შეეხება კარანტინის ნაწილს, როგორც მოგახსენებათ, მიმდინარეობს აღნიშნული პროექტი. Ჩვენ ფაქტობრივად 10 მარტიდან მივიღეთ დავალება, რომ საქართველოს ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას უნდა განეხორციელებინა კარანტინის პროექტი. დღეს ალბათ სიამაყით შემიძლია გითხრათ, რომ 10 მარტიდან ჩვენ დაახლოებით 50,000-მდე ადამიანს უმასპინძლეთ კარანტინში და მაქსიმალურად ყველა ერთად უწყებების დახმარებით შევეცადეთ, რომ მაქსიმალური კომფორტი შეგვექმნა მათთვის. აქვე განგიმარტათ, რომ დღევანდელი დღის მონაცემებით პროექტში ჩართული ყავდა 154-მდე სასტუმრო, რაც ნიშნავს იმას, რომ ერთობლივი ძალები ჩვენ შევძელით და ამდენი თვის განმავლობაში დასაქმებული იყო 3,300 მეტი ადამიანი მუდმივად. ამასთანავე, როგორც სახელმწიფოს ჩვენ მქონდა დაკონტრაქტებული 10,000-მდე ოთახი, რაც არის ძალიან დიდი მაჩვენებელი ჩვენი ქვეყნისთვის და რა თქმა უნდა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ხელშეწყობა სასტუმროებისთვის, რადგან მოგეხსენებათ, რომ განსაკუთრებით პანდემიის მწვავე პერიოდში სასტუმრო ინდუსტრია რეალურად გაჩერებული იყო. ასევე ხაზს გაუსვავდი, რომ არსებული სასტუმროებიდან, 154 სასტუმროდან აბსოლუტური უმრავლესობა არის მცირე და საშუალო სასტუმროები. მცირეში გამოვყოფდით იმ სასტუმროებს დაახლოებით 50-მდე, რომლებიც რომელთა ოთახების რაოდენობაც არ აღემატება 40 ოთახს. ეს მნიშვნელოვანია, რადგან განსაკუთრებით რეგიონებში, სადაც შიდა ტურიზმთან ერთად ჩვენ მაინც ხედავთ, რომ
sastom roabs clavcir debat, halșet copat de tahmareba, trenșegulia ceautalotram, garantinis proiect, tauzi și nars, kratma unda, un tauzi și rebuleba iskonda, virusis, inar, legoprotola, da prevenția virusis, ca urcelebis, magram, am autorola, delene, am agabivartram, kerzo sector, tandelene, activuri, tandem șomlobi, ceuzelit, da, am denis sastom roam, deni adamiani, aristremte, ceartuli, tunca, cu hazga, usoptiroi, proiect, kritzel debat, trenzelian, gliawart, treseț min binarops, ახალ სასტუმროებთან თანამშრომლობის დაწყების პროცესი, დაკონტრაქტების პროცესი კიდევ ერთხელ გამოვიყენებს საშუალებას და მოუწოდებ ყველა იმ სასტუმროს, განსაკუთრებით დედაქალაქში, რეგიონებში, რომელთაც დღეს მაგალითისთვის შეიძლება სასტუმრო აქვს დაკეტილი, სახელმწიფო კვლავმზად არის, ურთიერთთანამშრომლობის საფუძველზე კარანტინის პროექტით ითანამშრომლოს ყველა იმ სასტუმროსთან, რომელიც აკმაყოფილებს იმ მინიმალურ კრიტერიუმებს, რომელიც მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ვირუსის პრევენცია მოხდეს და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ერთიანი თანამშრომლობით შევძლებთ, რომ დავასაქმოთ კიდევ უფრო მეტი ადამიანი, კიდევ უფრო მეტ სასტუმროს მართვალ გუნდს, მფლობელებს მივცემთ იმის საშუალება, რომ ქონდეთ შემოსავალი იმისთვის, რომ რაც ყველაზე ღირებულია, ამ ქვეყანაში შევქმნათ კიდევ უფრო მეტი დასაქმების ადგილი. Romul realobas, snob, train CNN, Mogueta, unicalurișe se trăblova, da, cu has causauro, SRS, Albatis, unicalurișe se trăblova, romelici, șuete, tetleva, train smzgaus, atara cu anas, taikitan gaum dinere, sakartuelom, tom soplio, zaina, hais, unicaluri, armat abis istoria, romelici, covid, hametan, abrzola, sahabota, CNN, scan, train miuret, unicalurișe, tavazeba, da, uitme, sprain, taimi, imistus rom, guesaubra, rogo. Მოვედით დღემდე აქამდე და რა ხდება დღეს ჩვენი ქვეყნის ტურიზმის ინდუსტრიაში. CNN-ის პლატფორმა ჩვენ გამოვიყენეთ ძალიან სწორედ, მოგეხსენებათ, რომ რამდენიმე წუთიც კი, რომელიც იქ მოგვეცა, ეს არის ძალიან დიდი მარკეტინგული პლატფორმა, რაშიც საქართველოს, რა თქმა უნდა, რომ არ გადაუხდია არავითარი მარკეტინგული სახსრები და მთავარი მესიჯი რაც იყო, ეს არის, რომ საქართველო დღეს უსაფრთხოა. Მე ეჭვმეპარება, რომ რომელიმე ადამიანმა ჩვენ ქვეყანაში ეჭქვეს და დააყენოს ის ფაქტი, რომ საქართველო დღეს ფლიოში ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო მემართულება, მთელი ნარატივი იყო ამის გარშემო, ეს არის მნიშვნელოვანი მესიჯი, ეს არის საამაყო მესიჯი, რაც განაპირობებს იმას ზუსტადაც, რომ გასული რამდენიმე დღის განმავლობაში ყველა რეისი, რომელიც ჩამოვიდა უცხო ქვეყნიდან, ჩამოვიდა სავსე, საიდანაც აბსოლუტური უმრავლესობა იყო უცხო ქვეყნის მოქალაქე, რომელიც დღეს ჩვენ ქვეყანაში მოგზაურობს როგორც ტურისტი. Როგორც მაგახსენებათ, ჩვენ მუდმივ რეჟიმში ვიმყოფებით კომუნიკაციაში გიდებთან, გიდების ასოციაციებთან, ტურისტულ კომპანიებთან, ასოციაციებთან, რომელიც აერთიანებს არაერთ ტურისტულ კომპანიას და შესაბამისად ყოველთვის და ყოველ წუთს გვაქვს მათგან ყველანაირი ინფორმაცია და ასევე მათ ჩვენგან. ჩვენ რამდენიმე სახის ახალი პროექტი, რომელიც უკვე მოგახსენეთ, ეს შეეხება ბიზნეს ვიზიტორებს, ეს შეეხება გრძელვადიანი ვიზიტით ჩამოსულ ადამიანებს, რომლების დისტანციურად იმუშავებენ ქვეყანაში, ასევე რაც შეეხება პროექტს, რომელიც მოგახსენებათ პრემიერ-მინისტრის დავალებით, ჩვენ უკვე ავამოქმედეთ ეს გულისხმობს ფოტოგრაფების აქტიურ ჩართულობას იმისთვის, რომ განვაახლოთ ქვეყანაში ფოტობანკი, რაც ხელს უწყობს ერთის მხრივ ფოტოგრაფების, ასევე სხვადასხვა ტურიზმში ჩართული ადამიანების ჩართულობას და დასაქმებას. ეს ასევე ეხება გიდებს, ასევე ეხება ტურისტულ ტრანსპორტს და რა თქმა უნდა სასტუმროებს. პირველ რიგში მოგეხსენებათ, რომ ეს იყო პირდაპირ ჩართვა მთავრობის ადმინისტრაციიდან, სადაც ქვეყანაში არსებულ ეპიდვითარებაზე რეგულარულ ფრენებსა და ტურიზმზე გაკეთდა განცხადება. მამდე მინისტრმა ჩხენკელმა თქვა, რომ საქართველოში სასწავლო პროცესი ჩვეულ რეჟიმში დაიწყება 15 სექტემბრიდან, ანუ არა ონლაინ, არამედ სწავლა დაიწყება აუდიტორიებსა და საკლასო ოთახებში.